პერსონალი 2011 დასკვნითი ღონისძიება არის. აი პერსონალ ჟურნალია ეს. აღარ დარჩა პერსონალ ჟურნალი. 3 ლარი არ ამაკ და გადავახსერო ხსენ და მოვი. Позвони мне. Позвони. გამარჯობა. თქვენ ჯიბო ალბათ. დი ახ ქართული კონტორის განვითარებისთვის. გამარჯობა. ბავშვებზე არ ხუმრობთ. ხმე რამდენი წლის ხართ? მე ფოტო არის მომავალ მოდელებთან, ესე რომ გაიზრდებიან მე ვიქტორია სეკურიტიში თუ ვიქტორია სეკრეტში? ვიქტორია სეკრეტში. რა ხართ? ფორდაფავრებულა, წავიდე პერსონები? ეს პერსონა აიღეს და წავიდე? პრეზიდენტი ავირჩიეთ, ახლა მიმდინარეობს პერსონა 2018-ის არჩევა. ეს პრეზიდენტის ინაუგურაცია იმართება თელავში და თქვენ ეს ნახალოვკა რატომ მომინდონეთ? რაღაცა არ გეცილება. გაგცელ, გაგცელ. გემოვნებიანი მაღალ აკადემიური ხარისხის აღამო შევთავაზეთ სტუმრებს. დამთავრდა. გამეცინა, მოვიგე. ეს რა არის? იმუნომოდულატორია, ფანტასტიკი. ანუ ამიწნებს. არ მჭირდება წაიღეთ ეს თქვენი წამალი. ამას გაჭირდებათ და გაძლევენ ჩუქნიან წამალს. პერსონებს პონჩი აძლევთამას. ამ პრობლემებია. ძალიან მაგარი. ცოტა შორს დადეკით რა. ხარდი და გაგ ეს ბიჭები მივდივართ ბოზებში. პერსონა ხომ? ხო. რექსონა სასიამოვნოა 24/7-ზე. მე ვერაფერს ვერ ვიტყვი, თვითონ სია ამბობს თავის სათქმელს. დაიმახსოვრეთ ეს სახელი და გვარები და დაივიწყეთ. ეს სიებია ხო პერსონები? ხო. ხელტარფიანო ბარტოვებს აქედან? გოგო, თავი დამანე. ხუხს, დარბაზი ხუხს. არ მოგახვედრო. არ მოგახვედრო. ეს ის რომელი კატეგორია არის? აუ არ გადამიღო რა. აუ არ გადამიღო. ხარ მომხერალი სახელ და გვარი? ლელო. აა ის ლელო. აა Google-ზე ვიცი. შეგიძლია მის სამღერზე გადამიხვიო? აა ახლოშია. აა დაუძლებდი და ხა ხა შევით ფულს იქნებ? არა რა ფულს იქნებ, ადა.